მოგესალმებით, მე ვარ ლევან დოლიაშვილი და ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება solid პრინციპები. ზოგადად solid პრინციპები თავის თავში მოიცავს 5 პრინციპს, ანუ თითოეული ასოდ დაყოფილია და ცალკე პრინციპებს აღნიშნავს. აქედან გამომდინარე, დღეს ზოგადად მიმოვიხილავთ თუ რას ნიშნავს solid პრინციპი და შემდგომში გადავწყვიტე, რომ თითოეულ პრინციპს მიუძღვნა თითო ვიდეო და ასე უფრო უკეთ გავიგებთ. რადგან ეს ესე თლად მარტივი თემა არ არის, ეს solid პრინციპები შესაძლებელია გამოიყენოთ ყველა, ასე ვთქვათ, პროექტში და ძალიან გამოსადეგი რამ არის, ასე რომ ვთქვათ. მოდი მივყვეთ ახლა ამ solid პრინციპებს. პირველი ასო არის ესი, ხო? ანუ ეს ნიშნავს single responsibility principle. ანუ ერთი პასუხისმგებლობის პრინციპი, ხო? მოდი აღარ ჩავშლი, რადგან თითო ვიდეო თითოზე მაინც უნდა გადავიღო. მეორე არის O, ხო? ეს ნიშნავს open close პრინციპი, ანუ გახსნა დახურვის პრინციპი. მესამე არის L, ანუ Liskov substitution პრინციპი. ანუ Liskos, ასე ვთქვათ, ეს ქალი იყო, რომელმაც ეს პრინციპი, ასე ვთქვათ, შექმნა და აქედან გამომდინარე, ამიტომ უწოდებენ ამ Liskos substitution პრინციპს, ანუ Liskoვის ცვლილებები, ასე ვთქვათ, ცვლილება. მეოთხე გვაქვს I, ანუ interface segregation, ანუ ინტერფეისის სეგრეგაცია და მეხუთე ბოლო D არის dependency inversion პრინციპი. მოკლედ რო ვთქვათ, დამოკიდებულების გადასვა, ასე ვთქვათ. კონკრეტულად ახლა სპეციალურად არ ვიძახი რა რას ნიშნავს, რადგან თითოეული ვიდეო უნდა ჩავწეროთ მასზე. ზოგადად წარმოდგენა რომ შეგვიქმნას რა არის solid პრინციპი, ეს იყო რაც ვისაუბრე, სურათზეც პატარა მოკლე, ასე ვთქვათ, ახსნას მიწერია, შეგიძლიათ გადახედოთ და შემდგომ უკვე ვიდეოში შევხედავთ რა დროს გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ. კარგად გრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.